Public mira vi so già. Vivis. Dega. Da. Tobi. Kadishu. Begira. Exia trempis bibi nureshi. Taz arabis vat tobi magra. Gmiri me var, da de da cemi. Ho meina de da cemi var gmira vi mitoro arba. Შვედურმა ფონდმა კვინა ტილკუნიამ საქართველოში ქალთა თემაზე მომუშავე პარტნიორი ორგანიზაციების წარმომადგენლების სპექტაკლზე ტროილი ქალები დაბადიჟა. Piesa სახელწოდება ტროელი ქალები ევრიპიდეს ტრაგედიის მიხედვით დაერქვა. Დრამატურგმა დათო გაბუნიამ რეჟისორთან და მსახიობებთან ერთად იმუშავა ტექსტზე. დოკუმენტურ მასალასა და ევრიპიდეს ლეგენდარულ ტროელი ქალების დეკონსტრუქციაზე აგებული სპექტაკლი გვიამბობს ომ გამოვლილ ქალთა ისტორიებს 1990-იანი წლებიდან დღემდე. Ქალთა ფონდი ტასო არსებობს ასეთი არაჩვეულებრივი ორგანიზაცია, სადაც მე დიდხანს მუშაობდი და ისინი აკეთებენ ქალთა ზეპირი ისტორიების კოლექციონირებას, დიწერენ ქალების მონათხრობებს და ეს მონათხრობები, როცა წაიკითხავთ ამას, ხო, ნებისმიერ მხატვრულ ნაწარმოებზე უფრო ეფექტურად და მძაფრად გადმოსცემს გრძნობებსაც და რაც თავარია სრულებით სხვა კუთხით დაგანახებს ქვეყნის ისტორიას. ისეთი კუთხით, რომელსაც ოფიციალურ ქრონიკებში ვერ წააწყდები ვერსად. Და ეს ზეპირი ისტორიები ჩემთვის და სპექტაკლის რეჟისორისთვის და თავადისთვის ძალიან დიდი ხანი იყო. Ასეთი სასურველი ობიექტი, რომ მათ მიხედვით გაგვეკეთებინა სპექტაკლი. ქალების გამოცდილება ომში, მათი მონათხრობი სპექტაკლის უმთავრეს ნაწილს შეადგენს. ქალთა მიმართ ძალადობის მანკიერი წრე საუკუნეების მანძილზე ტროას ლეგენდარული ომიდან დღემდე უცვლელი რჩება. ქალთა საჭიროებები ომის დროს იგნორირებულია, მათ ჩივილს არავინ უსმენს. ამას გარდა არ ვაფასებთ იმას, თუ რა მართლაც როგორი ყოველდღიურობაში როგორი გმირები არიან ისინი, რომ ქალი ამ შემთხვევაში ხდება სუბიექტი და მნიშვნელობა არ აქვს მის ეროვნებას, ეთნიკურობას, თუ რომელ მხარესა ის და ამიტომაც ჩვენ სპექტაკლში ვერსად ვერ მოისმენთ, თქვათ, არ არიან ახსენები არცაც სიტყვა, არც აფხაზი, არც ქართველი, არც ოსი და ესეთი დასახელებები გეოგრაფიულიც კი ამოღებულია. Სწორედ იმიტომ, რომ მხარეს მართლა მნიშვნელობა არ აქვს, ეს ომები, რომელიც საქართველომ და ეს შეიარაღებული კონფლიქტები 90-იანი წლებიდან დღემდე, რაც საქართველოში არაერთი მოხდა, ერთნაირად აზარალებს ყველა ქალს, ერთნაირად ცუდ დღეში აგდებს და ერთნაირად არ უსმენთ ჩვენ მათ პრობლემებს, ან არ უსმენთ მათ სათქმელს, თუ რა აქვთ ამ ქალებს სათქმელი ომზე და მშვიდობაზე. ქეთა შათირიშვილი, მაგდა ლებანიძე, სალომე მაისაშვილი, ნატუკა კახიძე და კატო კალატოზიშვილი, ხუთი ახალგაზრდა მსახიობი, რომლებიც ყვებიან სენტიმენტალურ ისტორიებს. თითოეული მათგანი ქმნის გმირი ქალის ინდივიდუალურ სახეს. არავის არ ვეუბნებით, რა მაგრები ვართ და რა მაგრები არიან ეს ქალები და რაღაც ესეთი დამოკიდებულება არ გვაქვს, რომ ეხა ნახეთ ეს ყველაფერი და იტირეთ და განიცადეთ. არა, ეს უბრალოდ ესე მოხდა და შენ როგორც გინდა ისე აღიქვი, ეს გინდა იტირე, გინდა გაიცინე რაღაცეებზე, როგორც შენ გაგიხარდები ისე აღიქვი. და მთელი ამ ხნის განმავლობაში სპექტაკლის მსვლელობის დროს ჩვენ ღიმილით ვესაუბრებით პირდაპირ, კავშირი გვაქვს მაყურებელთან და ფინალით ესეთივე ღიმილით მთავრდება. ჩიტების ჭიკჭიკით და იმ ატმოსფეროთ, რაც ქალებს ძალიან უხდებათ, რა ეს ბედნიერი ყოველთვის მშვიდი გაწონასწორებული სახე. სპექტაკლში მცდელობაა გახმოვანდეს მიჩუმატებული პოზიცია, ქალთა მონათხრობებით წარმოჩინდეს პოსტსაბჭოთა საქართველოს ტრაგიკული ისტორია, სადაც პირადი ხდება პოლიტიკური.